ეთერში ახალი 12-ზე 12 კვერენჩკილაძესთან ერთად. თბილისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების დაკავებული წევრების პროცესი რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ბრალდებულებს სასამართლომ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. პროცესს ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე დაესწრო და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. დიახთონიკე, საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების სამი წარმომადგენლის სასამართლო პროცესი რამდენიმე წუთის წინ დასრულდა და მათ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა მიესაჯათ. მათ ბრალი ედებათ 12-მაქსური გარიგებების წარმოებაში, კერძოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კოალიციამ პარტიების ანგარიშებზე თანხის გადარიცხვის დანაშაულებრივი სქემა შეიმუშავა, რომლის მიხედვითაც ქართული ოცნების კუთვნილი თანხა უნდა გადარიცხულიყო ფიზიკურ პირებზე და შემდეგ მათ უნდა გაეკეთებინათ შემოწირულობები პარტიების ანგარიშებზე. პარტიების ლიდერები აღნიშნულ მდებას პოლიტიკურ დევნად აფასებენ. დღესვე ეჭმიტანილებს სოლიდარობა გამოუცხადეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა და მათ საქალაქო სასამართლოსთან საპროტესტო აქცია გამართეს. აპროტესტებს იმ კანონო პატიმრობას, რომელიც დაფიქსირდა თბილისის მასშტაბით, გუშინ, კერძოდ გდანის სამში ფორუმელები და მთაწმინდაზე კონსერვატორები. დღეს სასამართლო პროცესზე აღიზრდა 12-მაქსური გარიგების გამო, რაც ჩვენ მიგვაჩნია სრულიად უაზრობად, იმიტომ რომ ყველა ადამიანს თავისუფლ ისამებს შეუძლია ჩაარიცხოს პარტიის ანგარიშზე ფული და ამაში ჩვენ ასე ვთქვათ უკანონოდ ვერაფერს ვერ ხედავთ. გამოვთ დღეს იმ კანონო დაჭერებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ხორციელდება დღითი დღე და ჩვენ არ გვაშინია და ჩვენ ამ თემის თავი და ხელისუფლებისთვის რომ ყველას ვერ დაგვიჭერენ. თუ როგორ წარიმართა სასამართლო პროცესი, ამას ჩვენ მოგვიანებით თავად ადვოკატებისაგან გავიგებთ. მე შეგახსენებთ, რომ კონსერვატიული პარტიის ერთი წევრი და ეროვნული ფორუმის ორი წარმომადგენელი პოლიციამ ორშაბათ საღამოს დააკავა. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე იყო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 17 ივლისს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ეხმაურება, რომლის მიხედვითაც მერაბ კაჭახიძემ თეიმურას შეყლაშვილმა და ტარიელ ქარდავამ წინასწარ შედგენილი სქემის მიხედვით 7000 ლარი კონსერვატიული პარტიის თაწმინდის რაიონული ორგანიზაციის დომარეს გადასცეს, რათა პარტიის ანგარიშზე საწევრო სახით გადაერიცხათ. საიას განცხადებით სახეზე არ არის სისხლის სამართლის დანაშაული და ისინი საქმის შეწყვეტას მოითხოვენ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ამ შემთხვევაში ადგილი აქვს კანონის გაუმართლებლად ფართო და არაგონივრულ ინტერპრეტაციას, იმიტომ რომ სისხლის სამართლის კანონმდებლობიდან გამომდინარე დასჯადი არის ამომრჩევლის მოსყიდვა, მხოლოდ ამომრჩევლის მოსყიდვა და მაგალითად უკანონო შემოწირულობების განხორციელება ან პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის სხვა მოთხოვნების დარღვევა, თუნდაც თვალთმაქცური გარიგებების დადების გზით, არ წარმოადგენს სისხლის სამართლებრივად დასჯად ქმედებას. ქუთაისის საქალაქო სასამართლომ ამომრჩეველთა მოსყიდვაში ბრალდებული კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტების საქმე განიხილა. მოსამართლე ციცინო მოსიძემ ბრალდებულებისთვის სისხლის სამართლებრივი დევნის შეჩერების შესახებ შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. საქმის არსებითი განხილვა 31 ივლისს გაიმართება. წინა სასამართლო პროცესი ქუთაისის საქალაქო სასამართლოში ივნისის დასაწყისში გაიმართა და სასამართლოს გადაწყვეტილებით მიხეილ ამაშუკელსა და გაგა ამბროლაძეს წინასწარი პატიმრობა შეეფარდათ, ხოლო ნინო ყურუას და კობა ჯაბუას 300 ლარი ჯარიმა დაეკისრათ. სასამართლომ არ დააკმაყოფილა დაცვის შემდგომობებით სამართლებრივი დევნის შეწყვეტის დაღონძების გაუქმების თაობაზე და საქმე არსებითი განხილვის დანიშნა 2012 წლის 31 ივლისს. ჩვენ გავახორციელებთ ბრალდებულების ინტერესების დაცვა საქართველოს კანონმდებლობის თანახმად. რა თქმა უნდა, ჩვენ უსამართლო სახელმწიფოში ვცხოვრობთ, სამწუხაროდ. მაგრამ უნდა მოიყოს ამას ბოლო. სასურ განმეც მივალთ, რა თქმა უნდა, და ალბათ თუ რაიმე იქნება, ჩვენ იმედი არ აქვს, რომ 31 ივლისს არ საქმის არსებითი განხილვა რომ გადაწყდა, რაიმე გამომართლება განაჩენეს, ესენი გამოიტანა. უახლოეს თვეებში ფინანსისტები ქართულ ბანკის ლიკვიდაციას პროგნოზირებენ, მას შემდეგ რაც 16 აქციონერს და მენეჯმენტს მართვის სადავეები ჩამოართვეს ბანკის სამომავლო ბედი იძულებითი აღსრულების მმართველის ახალ სტრატეგიაზეა დამოკიდებული. დაყადაღებულ აქტივებზე აღსრულების წესების თანახმად სახელმწიფოს მიერ ბიზნესმენებისთვის დაკისრებული 75 მილიონიანი ვალი ვლადიმერ უგულავამ შესაძლოა ბანკის ქონების რეალიზაციით ამოიღოს. ამ შემთხვევაში ქართულს ლიკვიდაცია გარდაუვალია. თუ უგულავა თანხის მობილიზებას ბანკის მოგებიდან გადაწყვეტს, მაშინ დროებითი მმართველი ქართულში განუსაზღვრელი ვადით დარჩება, რადგან ბანკი ამჟამად წამგებიანია. გამორიცხული არაა, რომ ბანკის გაკოტრება ხელოვნურად მოხდეს. იმ შემთხვევაში, თუ ბანკს ლიკვიდობის პრობლემა დაუდგება და ეროვნული ბანკის მიერ დაწესებულ კოეფიციენტს დაარღვევს, ქართულ მმართველობას ეროვნული ბანკის ლიკვიდატორი ჩაიბარებს. ამ დრომდე ვლადიმერ უგულავა თავის სამოქმედო გეგმას ასაიდუმლოებს.
თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში სარესტავრაციო სამუშაოები არ შეჩერებულა და მას კვლავ ასოციაცია ატუახორციელებს. ასოციაციის გენერალური დირექტორი კარლო ლეკვეიშვილის განცხადებით სარემონტო სამუშაოები შეფერხდა რისი მიზეზით შეპესელი და ბურჯისა და შეპესე ბურჯის დაყადაღება გახდა, თუმცა არც ერთი მშენებლობა, რომელსაც ეს კომპანიები ახორციელებენ, არ შეჩერებულა. ატუს ხელმძღვანელისთვის მიუღებელია კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ნიკარ ურუას მიერ გაკეთებული განცხადება, რომ ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებით გარემონტებული ყველა ობიექტი თავიდან სარემონტოა. შეფერხდება იმის გამო, რომ აი ეს შეფერხება სხვა რამეა. ნიგარურ აკეთებს განცხადებას, რომ ბიძინა ივანიშვილმა შეწყვიტა დაფინანსებაო. აქ არისო ლაპარაკი დაფინანსების შეწყვეტაზე, მე ძალიან კარგად ვიცი რა განცხადებას გააკეთა ბატონმა ბიძინა, მან თქვა რომ აი ამ ორგანიზაციები, რომელიც ჩვენი ქვემოიჯარადე ორგანიზაციები არის, ეს არის შეპეს ელიტა ბურჯი და ბურჯი, ეს გარკვეულად შეაფერხებს, რა თქმა უნდა, იმ სამუშაოების ჩატარებას, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. ელიტა ბურჯი საკმაოდ დიდი ორგანიზაციაა, რომელიც ძალიან სერიოზულ სამუშაოებს აკეთებს, არა მარტო ჩვენთვის და ჩვენი ობიექტებისათვის, არამედ სახელმწიფო დაკვეთებსაც ასრულებს. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, ახმეტის მაჟორიტარმა დეპუტატმა პეტრე ცისკარიშვილმა 13 ივლისს სოფელ ზემო ალვანის სკოლის მასწავლებლებსა და რამდენიმე საჯარო მოხელეს ნაფარეულში რესტორან ხვინის სახლში უმასპინძლა. რესტორანში იმყოფებოდნენ პეტრე ცისკარიშვილი, მისი თანაშემწე დავით ცისკარიშვილი, ახმეტის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი, სოფელ ზემო ალვანის მაჟორიტარ დეპუტატი ბესი ყიზილაშვილი, ზემო ალვანის საჯარო სკოლის დირექტორი ბაგრატ ქადაგიძე და ზემო ალვანის საჯარო სკოლის პედაგოგების 30-მდე ადამიანი. სტუმრები რესტორანში დავით ცისკარიშვილმა მიიწვია. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, რესტორანში კეიფი ქვიან ღამემდე გაგრძელდა. მე არავ დარდინა ხო თანაფრენ. დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ვაკება. ყველა სკოლის დირექტორი აქ არის? იარაღი. ვერავდინა რომ მიიღებს რა? რომელი სკოლის დირექტორი ხართ თქვენ? კერნის. რომელი სკოლის? რატო იმალებით? მოიხედეთ აქეთ თუ შეიძლება. გავიგე რა. არაფერი ჩვენი გული თუ იქე. მე რე გელა გელა. ვალი მომისვა. გელა გელა. თქვენ და პატეჟე? ვასაძი მე დაპატიჟე. საქართველოს პრეზიდენტმა გლდანი მოინახულა მოსახლეობასთან შეხვედრაზე, მას სხვა საკითხებთან ერთად საბჭოთა კავშირის პერიოდზეც ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილმა კომუნისტების დროს მუხიანში მისი ცხოვრების დეტალებიც გაიხსენა. ბოლო 3 თვის განმავლობაში აქედან თითქმის 2000 არის დასაქმებული. 1 თვის განმავლობაში ბოლობს სამუშაოს. ვიღაცები იძახიან, რომ საბჭოთა კავშირში რა кай ცხოვრება იყო, ტელევიზორში მოისმინე დღეს, საბჭოთა კავშირში გაზიც უფრო იყო, დენიც უფრო იყო, ხელფასებიც უფრო, სკოლები ჯანდაცვა. კარგით რა. მთელი ბავშვობა გავიზარდე ისე, რომ ვედროს გავდით იმაზე, რა ქვია, გაზზე და მე რა ესე ვისხავდით თავზე. რა საბჭოთა კავშირზე მელაპარაკებით? გეგოლებას სხვა პლანეტიდან ჩამოვარდით და არ გვახსოვს, არ მახსოვს თავზე რას ვისხავდი ხომ იმაში. და როგორ და რამდენი ხარ ველოდებდა, როგორი გები რო იყო ხომ ოჯახში? იტალიის ქალაქ ბარიში საქართველოს მოქალაქე დააკავეს, ამის შესახებ უცხოური მედია იუწყება. 22 წლის საქართველოს მოქალაქე ძარცვაშია ეჭვმიტანილი. სამართალდამცავები მის ბინაობას არასახელებენ. საქართველოს მოქალაქე მაშინ დააკავეს, როდესაც ბინაში შეღწევა ცდილობდა. ჩხრეგისას მას კარებების გასატეხი ხელსაწყოები აღმოუჩინეს. საქართველოს მოქალაქემ პოლიციას დაკავებისას წინააღმდეგობა გაუწია, რაც მის ბრალს სავარაუდოდ დაამძიმებს. Следующая олимпиада в Лондоне. За ним Чезаре почёте. Ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია ვაშლიჯვრის მოსახლეობას შეხვდა, მან ადგილობრივებს წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. ბაღათურიას განცხადებით, ქართული დასი მოსახლეობასთან ხელშეკრულებებს გააფორმებს, რომელშიც პენსიის მომატება, კომუნალური და საბანკო დაბალიანებების გაუქმება შევა. ქართული დასის ლიდერი საპარლამენტო არჩევნებში კენჩ საბურთალოს რაიონში იყრის. სადარი სტადიონი? აი ზეიფი ბატარი. ხვალიდან ყველა ოჯახში შევლენ ჩემი პირადი წარმომადგენლები, ქართული დასის აქტივისტები და ყველა ოჯახში შეიტანებენ ქართული დასის ხელშეკრულებას. სადაც იქნება ჩამოთვლილი ვალდებულებები ქართული დასის, რომელიც უნდა შესრულდეს 2 თვის განმავლობაში, წინააღმდეგ შემთხვევაში ქართული დასი უარს იტყვის საპარლამენტო მანდატებს და დატოვებს პარლამენტს. არც შუქი მაქვს, არც ხალი. უჟე 20 წელი არ მაქვს. სავანტყოფაში თუ და თუ რა ხდები, ქუჩაში გამოვიდა, სავანტყოფაში მიყავთ სასწრაფო. არაფერს არ მიშველებიათ. ის დახმარებასაც მადლებდნენ 30 ლარი და ისაც გამჭრდნენ. არ მადლებენ, სადაც მივდივარ, უარს მეინებიან.
რეგიონებში მოსახლეობა სასმელ წყალზე დავალიანებების მხოლოდ 50%-ს გადაიხდის, როგორც გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში აცხადებენ. კომპანია დღეიდან ახალ აქციას იწყებს, რომლის ფარგლებშიც კომპანიის მიმართ დავალიანებების მქონე აბონენტებს შესაძლებლობა ექნება დავალიანებების მხოლოდ 50%-ი გადაიხადონ. დარჩენილ დავალიანებას კომპანია ჩამოაწერს. აქცია 1 ოქტომბრამდე გაგრძელდება. აბონენტებს შეუძლიათ ამ მიზნით მთელი საქართველოს მასშტაბით კომპანიის სერვის ცენტრებს მიმართონ. დღეიდან დასაქმების სახელმწიფო მინისტრი პაატა ტრაპაიძე ლიტვაში ოფიციალურ ვიზიტს იწყებს. ახლა ჩექმნილი უწყების წარმომადგენლები ორი დღის განმავლობაში დასაქმების პრობლემების გადაჭრის გზებს ბალტიისპირეთის ქვეყნის მაგალითზე გაეცნობენ. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები ლიტვის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრთან ანდრეუს კუბილიუსთან. პაატა ტრაპაიძე და მისი მოადგილე მოლაპარაკებებს გამართავენ ლიტვის რესპუბლიკის სოციალური უსაფრთხოებისა და შრომის მინისტრთან. შეხვედრები გაიმართება შრომის ბირჟასა და სხვადასხვა უწყებებში. პირველი ოფიციალური ვიზიტის შემდეგ პაატა ტრაპაიძე გაცნობითი ხასიათის ვიზიტებს სხვა ქვეყნებშიც გეგმავს. ლიტვა შემთხვევით არ არის შერჩეული, იგი ევროკავშირის წევრი, ჩვენი მეგობარი ქვეყანა, ის ქვეყანა, რომელმაც საკმაოდ სწრაფად გაატარა დასაქმების დარგში საკმაოდ სერიოზული რეფორმები. ჩვენ მივდივართ, რომ გავეცდოთ ამ რეფორმებს, რაც მისაღები არის სწრაფად ჩამოვიტანოთ აქ, რომ მოკლეს ვადაში ხალხმა მეტი სარგებელი მიიღოს. მათ მოახერხეს უკანასკნელი წლის განმავლობაში დაახლოებით 93,000 ადამიანის დასაქმება, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვისაც, და ის გამოცდილება, ხიდის შექმნა, ჩვენ გულისხმობთ სწორედ ბაზრის სპეციფიკიდან გამომდინარე მოთხოვნა მიწოდების კანონის დარეგულირებას, იმ ბაზის შექმნას, რომელშიც რეალურად თავს მოიყრის როგორც ვაკანსიები, ასევე დასაქმებულთა სამუშაოს მაძიებელთა სია და მოხდება მათი სინქრონიზაცია. თბილისში სტერილიზებული და ვაქცინირებული უპატრონო ძაღლების მარკირების პროცესი დაიწყო. ქალაქში ნანჯისფერი ყურსამაგრიანი მაწანწალა ძაღლები გამოჩნდნენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი ჯანმრთელები არიან და სტერილურები არიან. მოქალაქეებს მათგან არანაირი საფრთხე არ ემუქრება. აღნიშნულ პროცესში ჩართულია როგორც უპატრონო ცხოველთა დაცვის ორგანიზაციები, ასევე თბილისის მერიის საგანგებო სიტუაციების სამსახურიც. უპატრონო ცხოველებზე თბილისში ცხოველთა დაცვისა და გადარჩენის საზოგადოება ზრუნავს. ამ მიზნით შექმნილ თავშესაფარში 40 უპატრონო ძაღლს უვლიან. ეს ცენტრი მხოლოდ შემოწირულობებით არსებობს, თუმცა აქ ცხოველებისთვის ყველა პირობაა შექმნილი. თავშესაფარში მაწანწალა ცხოველებს სტერილიზაციისა და ათრის შემდეგ მარკირებას უკეთებენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ცხოველი საზოგადოებისთვის საშიში აღარ არის. მარკირებულ ცხოველს კი ქუჩაში აბრუნებენ. თავშესაფარში ამბობენ, რომ ამ გზით შესაძლებელი გახდება საქართველოში გავრცელებული პრაქტიკის ცხოველების ლიკვიდაციის თავიდან აცილება. მარკირება იმით არის კარგი, რომ საყელო ძვრება ხშირ შემთხვევაში ძაღლს და ხშირ შემთხვევაში არ შეიძლება საყელოს გაკეთება და უბრალოდ უკვე ჩანს, რომ ეს ძაღლი არის რეგისტრირებული, მას აქვს გავლილი ვეტერინარული მომსახურება, არის ცოფზეა ცასრილი, არის სტერილიზირებული, ანკასრირებული და ასე შემდეგ. ქალაქში მაწანწალა ცხოველების პრობლემის მოსაგვარებლად სპეციალური თავშესაფარი თბილისის მერის საგანგებო სიტუაციების სამსახურმაც ააშენა, სადაც უპატრონო ცხოველებს ვეტერინარები ამოწმებენ. შესაბამისი პროცედურების შემდეგ ცხოველებს ბუნებრივ არეალში აბრუნებენ ან გაჩუქების მიზნით თავშესაფარში ტოვებენ. გამოკვლევების საფუძველზე უტარდება აგრეთვე ვეტერინარული მომსახურება. მომსახურების შემდეგ ძაღლი, რომელიც ცხოველი, რომელიც უკვე ჯანმრთელია და რომელსაც შეუძლია ბუნებრივ არეალში დაბრუნება სპეციალური მარკირების საფუძველზე, შემდეგ უბრუნდება ისევ ბუნებრივ არეალში. თავშესაფარში ერთ-ერთი უპატრონო ძაღლი დიღმის მასივის ეკლესიის ეზოდან მიიყვანეს. იმის შემდეგ, რაც დადგინდა, რომ ძაღლი საზოგადოებისთვის უსაფრთხოა, ადგილობრივებმა მისი უკან დაბრუნება გადაწყვიტეს. მასივში ძაღლი ცხოვრობდა ეკლესიის ეზოში. ბავშვები თვლიდნენ, ყველა ვაჭმევდი და მე მოვიყვანეთ სასტერილიზაციო. გაუკეთეს ნიშანი, რომ აღარ წაიყვანენ ახლა. ისე უკან მიყვა. საქართველოში მაწანწალა ცხოველების მიმართ არაჰუმანური მოპყრობის გამო უკმაყოფილება ყოველთვის არსებობდა. თუმცა პრობლემა შესაძლოა ცხოველთა დაცვის საერთაშორისო ორგანიზაციების დაინტერესების შემდეგ საბოლოოდ გადაწყდეს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. განხეთქილება ისრაელის მთავრობაში პარტია კადიმა მმართველი კოალიცია დადოვა. პარტიის ლიდერი შაულ მოფაზი კი ვიცე-პრემიერის თანამდებობიდან გადადგა. კადიმა კოალიციას სამი თვის წინ შეუერთდა, ახლა კი ისევ ოპოზიციის რიგებს უბრუნდება. ამის მიუხედავად პრემიერ-მინისტრის პარტია ლიკუდი კნესეთში უმრავლესობას კვლავ ინარჩუნებს. პოლიტიკურ ძალებს შორის უთანხმობის მიზეზი სამხედრო სამსახურთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებებია, რომლის მიხედვითაც ორთოდოქსი ებრაელი მამაკაცებისთვის პრივილეგიების გაუქმება და სამხედრო სამსახურთან ხურის მოხდის ბრალდებულებას ითვალისწინებს, რასაც პრემიერის გუნდი ეწინააღმდეგება. ყოველთვის გადაწყვეტილების მიღების მომენტში ნეთანიაჰუ წინსვლის ნაცვლად ერთ ადგილზე დგომას ირჩევდა. იგი უმცირესობების ინტერესს უმრავლესობისაზე მაღლა აყენებს. ამისთვის მას არა მხოლოდ საზოგადოება, არამედ ისტორია განსჯის.
ჩრდილო კორეის ლიდერს მარშლის წოდება მიანიჭეს უმაღლესი სამხედრო წოდება კიმ ჩენ ინს ქვეყნის არმიასა და მთელ რესპუბლიკაზე სრული კონტროლის უფლებას აძლევს. ამასთანავე ის არის შრომითი პარტიის პირველი მდივანი თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, ეროვნული არმიის მთავარ სარდალი და ცენტრალური სამხედრო კომისიის ხელმძღვანელი. კიმ ჩენ ინი ჩრდილო კორეას 2011 წლის დეკემბერში მამის კიმ ჩენ ირის გარდაცვალების შემდეგ ჩაუდგა სათავეში. ტაილანდში სამხედრო ბაზას თავს დაესხნენ, დაღუპულია ერთი და დაჭრილია ხუთი ჯარისკაცი. ორ მხრივი სროლის შედეგად ორი თავდამსხმელი მოკლეს. შემთხვევა ქვეყნის სამხრეთ რეგიონში მოხდა, სადაც მუსლიმანი სეპარატისტები დამოუკიდებლობისთვის იბრძვიან. რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირებას ტაილანდში ბოლო 8 წელიწადში 5000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ესპანეთში ანტისამთავრობო დემონსტრაციები გრძელდება. ესპანელები მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის წინააღმდეგ გამოდიან, რომელიც კრიზისის დასაძლევად მკაცრი რეფორმის გატარებას ითვალისწინებს. ხელები მაღლა ესკურდობა. ამ შეძახილებით საჯარო მოხელეებმა მადრიდში სახაზინო შენობასთან საპროტესტო აქცია გამართეს. დემონსტრანტები ხელისუფლებას მოსახლეობის ძარცვას ჩადანაშაულებენ. კრიზისის დასაძლევად მთავრობა ბიუჯეტის დეფიციტის 65 მილიარდი ევროთი შევსებას ხელფასებისა და სამუშაო ადგილების შემცირების ხარჯზე აპირებს. ამასთანავე იზრდება დამატებითი ღირებულების გადასახადიც. ნორვეგიაში ტრაგედიის წლისთავის აღსანიშნავად ემზადებიან. გასული წლის 22 ივლისს კუნძულ უტოიასა და ოსლოში მომხდარი ტერაქტის შედეგად 77 ადამიანი დაიღუპა. თავდასხმაში ეჭვმიტანილი 33 წლის ანდერს ბრეივიკია, რომელიც ტერაქტის მოწყობას აღიარებს. ბრალდებულ სასამართლო განაჩენს 24 აგვისტოს გამოუტანს. ბრეივიკს 21 წლის თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ფსიქიატრთა ნაწილის მტკიცებით ტერორიზმში ეჭვმიტანილი შეურაცხადია. We have been shocked by the violence. Რაც მოხდა მას შემდეგ შოკში ვართ, მაგრამ ამავდროულად ნორვეგია ერთიანია. ნორვეგიელები ერთად დადგნენ. ჩვენი შეტყობინება ძალიან ნათელია. ძალადობა ვერ შეაფერხებს ჩვენს ღია და დემოკრატიული საზოგადოების არსებობას. ნიუ-იორკში 7 წლის გოგონას სიკვდილს გადაარჩინეს. აუტიზმი დაავადებული მცირეწლოვანი ბავშვი მესამე სართულზე ფანჯარაზე დამაგრებულ კონდიციონერზე აძვრა და გადახტა. გოგონა მეზობელმა დაიჭირა. შემთხვევის შედეგად ბავშვი არ დაშავებულა, მისმა გადამრჩენელმა კი ხელი მოიტეხა. ინციდენტი სამოყვარულო კამერით გადაიღეს. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით. ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით. დარჩით ჩვენ სახლზე.